საკმაოდ საინტერესო კარგი შედეგები მივიღეთ. აღმოჩნდა მრავალი ლაპიდარული წარწერა, ასევე ზოგიერთი საკმაოდ უნიკალური წარმოდგენილია ჩვენს სეზონში. შეგიძლიათ გადაიღოთ, გაეცნოთ მას. ეს წარწერა იყო განთავსებული მთავარი ტაძრის ფასადზე. სავარაუდოდ მე-19 საუკუნის წარწერა, რომელზედაც შემდეგ მე-14 საუკუნეში სამრეკლო იქნა მიშენებული და არ ჩანდა არ საიდან. და ეს გავანთავისუფლეთ ახლა. ეს წარწერა ალბათ მუზეუმში გადავიტან. მთლიანი ტაძარი აღდგა უკვე, როგორც ხედავთ, გადაიხურა და ამჟამად მიმდინარეობს სამრეკლოს რესტავრაცია. და საკმაოდ წარმატებით, ალბათ დაახლოებით ერთ თვეში ეს დასრულდება. და ალბათ ჯვარსაც დავდგავთ ზევიდან უკვე, როგორც წესი და რიგია. რესტავრაციის შემდეგ ეკლესია დაუბრუნდება თავის მფლობელს, საქართველოს სამოციქულო ეკლესიას და ალბათ აქ, როგორც მეუფე თევდორე მაგვითქო, მონასტერი გაიხსნება, მონასტერში ამბოლენ ბერები იცხოვრებენ, მათთვისაც ალბათ ავაშენებთ რაიმე საცხოვრებელ სენაკებს, რაღაცა გარკვეული ასეთი საშუალება დღესაც დარჩენის უკვე გვაქვს და შეუძლიათ იმოღვაწეონ.